ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა მეტად აქტუალურია, იმიტომ რომ ვფიქრობ წარმოუდგენელია ერთჯერ მაინც, თუნდაც თითოეულ ჩვენგან ზოგს არა ერთჯერ არ ქონოდეს ეს განცდა, რაც არის თავის ტკივილი, არა? ამიტომაც ეს საკითხი რო აქტუალურია, ამან დადასტურება ჰპოვა არც მეტი არც ნაკლები ასევე ხელოვნებაში. აი ნახეთ, ახლა წარმოდგენილია აქ ჩვენთან სხვადასხვა მხატვრის მიერ აღწერილი აი ესეთი თავის ტკივილის ერთგვარი განცდა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ამ აღწერილობით საკმაოდ ისეთი შემზარავი, არა, ის თითქოს ისეთი ემოცია არის გადმოცემული, რომ რა განცდა ჰქონდა ამ დროს ამ ხატვარს, როდესაც აი ასე ცდილობდა ფაქტობრივად გამოეხატა თავისი დამოკიდებულება. ნახეთ, აქ საერთოდ ცეცხლმოკიდებული თავი, აქ რთულია წარმოდგენა იმისი, თუ რა ხდება, არა? საკმაოდ ცეთი ვრცელი ესეთი ნამუშევრები საკმაოდ მკაფიო განცდით. ბუნებრივია, რომ თავის ტკივილს აქვს თავისი გამომწვევი სხვადასხვაგვარი მიზეზი. ზოგ ადამიანს შეიძლება ეს პირობითად ერთჯერ ორჯერ ჰქონდეს, მაგრამ არსებობს ადამიანების განსაზღვრული ესეთი ერთგვარი კოჰორტა, რომელთაც ეს თავის ტკივილი საკმაოდ მძლავრად, ძალიან მტკივნეულად, შეტევითი ხასიათის გაუსაძლის შეგრძნებამდე მიყავს. იცით, როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, ინტერნეტში მოიპოვება ვრცელი ესეთი რეკომენდაციები, მოწოდებები, როგორ შეიძლება დავიამოთ თავის ტკივილი, რა გვეხმარება თავის ტკივილის გაყუჩების თვალსაზრისით და სხვა ჯერ ერთ-ერთი ასეთი რეკომენდაცია გახლავთ სწორედ, რომ ეგრეთ წოდებული ასეც უწოდებენ ხმოვანი აბაზანები, ანუ ეს რას ნიშნავს? აი მუსიკით, პირობითად მუსიკის როლი, იგივე დაუშვა თავის ტკივილის თერაპია. თერაპია ერთგვარი, აი თავის ტკივილის მართვის თვალსაზრისით. ასევე შეგხვდება ალბათ სხვადასხვა მონაცემების, თუნდაც იოგასთან დაკავშირებით, პილატესთან, ანუ ძალიან ბევრნაირი რეკომენდაცია არის, როგორ შეიძლება ვმართოთ ჩვენი თავის